სხვადასხვა დროს ჩატარებული კვლევების თანახმად, ჭადრაკი ინტელექტის კოეფიციენტს ზრდის. ტვინის ორივე ნახევარსფეროს მუშაობას აუმჯობესებს და კრეატიულობას ავითარებს. ბავშვები, რომლებიც ჭადრაკს თამაშობენ, პრობლემებს უფრო მარტივად წყვეტენ. 2012 წელს ევროპარლამენტის გადაწყვეტილებით ჭადრაკი სასკოლო საგნად შეირჩა. საქართველოში საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით გადაწყდა, რომ ჭადრაკი მეორე და მესამე კლასებში უნდა ისწავლებოდეს. ჭადრაკის გამოყენება უბრალოდ როგორც დამატებითი ინსტრუმენტი, რომ მათ ისეთი უნარჩვევები შეიძინონ, რომელიც მათ გამოადგებათ, როგორც სწავლის პროცესში, ასევე მომავალი ცხოვრების მანძილზე. ჭადრაკი არის ინდივიდუალური სპორტი, ანუ შენ მეტოქესთან კიწევს გამოკლევება ჭადრაკის დაფასთან და არავინ არ აკავს დამხმარე, ამიტომ დამოუკიდებლად უნდა მიიღო გადაწყვეტილება. და ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღო რაღაც განსაზღვრული დროის განმავლობაში. ახლა ჩვენი მომავალი თაობა სწავლობს დროის ფას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ აჩქარებულ სოფლიოში. ჭადრაკის თამაშისას ბავშვები თავიანთ საქციელზე პასუხისმგებლობის აღებას სწავლობენ. დამოუკიდებლად თამაში მათ შემდეგ პრინციპს უვითარებს: თითოეულ სულას თავისი შედეგი მოყვება. სწორი სრულების შედეგად იმარჯვებენ, შეცდომების დაშვების შემთხვევაში კი მარცხდებიან. შეცდომის აღიარებას, შეცდომის გასწორებას, უფრო ადვილად, სანამ შეცდომას დაუშვებ, იმაზე ფიქრს და ასე ვთქვათ, მერე ანალიზის უნარს აჩვევს, რითაც შეიძლება ეს შეცდომა არ დაუშვა. ეს არის თვითონ ის პატარა მომენტი, კონცენტრაციას უმაგვილებს ბავშვებს, ერთად გაფანტული აქვს და ეს არის, ძალიან ნიჭიერები არიან, მაგრამ იმდენად გაფანტულია, რომ ზოგიერთი, მაგალითად უნიჭიერესი ბავშვები ვიცი, რომ პირველ კლასებში მანდამაინც ვერ სწავლობენ კარგად. ხოლმე ამის გამო ჭადრაკი უკეთებს ამ პატარა კონცენტრაციას ყველაფრისას. სკოლებში ჭადრაკის დანერგვის ინიციატივას მოწინააღმდეგეებიც ჰყავდა, თუმცა მათ ჩამათი ერთ სულაში მიიღეს.